ჩვენ ხვდებით საკველა რაიონში ჩვენ საკრებულოს ფრაქციის წევრებს. სამწუხაროდ ამჟამინდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ყველა რაიონში საკრებულოს წევრებზე ძალიან ბინძური ზეწოლის მექანიზმები გამოიყენოს. მე მინდა მათ უთხრა, ყველა რაიონში ჩავალთ და ყველა ჩვენს საკრებულოს წევრს დავიცვათ. მათ ოჯახის წევრებს დავიცვათ, იმიტომ რომ რასაც ისინი აკეთებენ, ეს არის ყველა ზღვარს მიღმა. ეს არის პოლიტიკური მეთოდებით, დაუშვებელი მეთოდებით ბრძოლა არჩეულ დეპუტატებთან და მათ ოჯახის წევრებთან. ჩვენ დავიცვათ 2 ნოემბრის საკრებულოს ხმაზე. მე ვსაუბრობ ზოგადად ყველა რაიონს ეხება ეს უფლებლივ. ზესტაფონსაც ეხება და ყველა რაიონს. ჩვენ დავიცვათ ყველა, იმიტომ რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ გამარჯვება მიღწეულია საპარლამენტო დონეზე, იმუშაონ საპარლამენტო და ცენტრალურ ადგილობრივი ხელისუფლება არის დამოუკიდებელი შტო თბილისშიც და ყველა რაიონებში. შესაბამისად, ჩვენ დავიცვათ ყველა საკრებულოს წევრს, ჩვენ მზად ვართ ჯანსაღი ოპონირებისთვის ადგილობრივ დონეზე, ყველა იმ ფრაქციებთან, რომლებიც დღევანდელ ხელისუფლებას უჭერენ მხარს, მაგრამ დაუშვებელი მეთოდებით. პროკურატურის, პოლიციის ძალით, ფინანსური პოლიციის ძალით დაიწყებენ ბრძოლას და მიიღებენ ძალიან ყვახე პასუხს ამას. რასიზა ბატონო მე კარგი. ნუ დაეჯახო გადაუვა. კარგით, რას ამბობთ? კაპჩამი. მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? თქვენი აქ მოსვლის მიზეზზე თუ შეიძლება ვისაუბროთ? მე შევხვდი ჩემი პარტიის წევრებს და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაგრძელოთ მუშაობა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ხალხმა ის დაპირება, რაც მიიღო ქართული ოცნებისაგან შესრულდეს, ამიტომ ჩვენ დავეხმარებით დღევანდელ ხელისუფლებას, რომ ყველა გლეხმა დაიწყოს უფასო ხნათესვა, რომ სწავლის ფული, გაზის ფული, დენის ფული გადასახადი შემცირდეს და ყველა ის სიკეთე, სხვა სიკეთეები, როგორც ეხება დენის ტარიფს, გაზის ტარიფს, უფასო ხნათესვა, სოციალურ დაუცველფენების დახმარების გაზრდას, ეს ყველაფერი მიიღოს, ამიტომ ჩვენი ფრაქციის წევრები მზად არიან ხელისუფლებას დაეხმარონ იმისათვის, რომ ქართულმა და ზესტაფონურმა მოსახლეობამ მიიღოს ყველა ის სიკეთე, რომელსაც ის ელოდება ამ მთავრობისაგან. თქვენი კომენტარი ახლა ეს ეტაპის თემატაშივით. მე ვფიქრობ, რომ კალანდაძის დაპატიმრება ღამის 3 საათზე მინისტრის კაბინეტში ეს არის ჩემი აზრით სამარცხვინო ძველი კაკებეშნიკური, საბჭოთა კაკებეშნიკური მეთოდი და ქართულ ჯარში ქართველი ოფიცერის, ქართველი გმირის დაკავება ღამის 3 საათზე მინისტრის კაბინეტში ეს არის ძალიან ჩემი აზრით ამაზრდენი საქციელი, იმიტომ რომ ასეთი რამე ბოლოს საბჭოთა კაკებეს დროს ხდებოდა. დამოუკიდებელ საქართველოში ესეთი ფაქტი არ უნდა. როგორი მოლოდინი გაქვთ ამ დაკავებასთან დაკავშირებით? სტუმრებს ნამდვილად არ ველოდებოდი, უცბად გავიგე, რომ მოსვლას აპირებდნენ და პრინციპში ჩემთან არ მოსულან, ისინი მოვიდნენ საკრებულოსთან, ფრაქციასთან და მათთან ჰქონდათ შეხვედრა. ეს შეხვედრა რაღაც უჩვეულო ნამდვილად არ ყოფილა, უბრალოდ ძალიან შინაური და ძალიან ზერელი, ასე ვთქვათ. ფრაქციის თომა დაგეგმილი იყო თუ უბრალოდ მათი მოსვლის შემდეგ უცებ მოხდა ამ ხალხის შეკრება? ზუსტად ვერ გეტყვით, დღეს რაღაცა სხდომა მგონი ჰქონდათ დაგეგმილი საკრებულოში და მგონი დაემთხვა, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ბატონი ივანო აპირებდა ქუთაისში მიდიოდა და გზად შემოიარა. ჰქონდათ თუ არა ინფორმაცია 2 ნოემბრის საკრებულოს თომაზე თქვენ დანიშვნაზე და მათი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით? ისაც ხდებოდა თქვენი დანიშვნის დღე საკრებულოს თომაზე. მაგაზე დღეს ნამდვილად არ ყოფილა საუბარი, უბრალოდ ბატონმა ვანომ გადაუხადა მადლობა იმ საკრებულოს წევრებს, რომელსაც მიიღეს მონაწილეობა ამ კენჭისყრაში და გადაწყვიტეს ისე, როგორც გადაწყვიტეს. მე მნიშვნელოვანი ხომ არ დაიგეგმა, რაზე ისაუბრეთ, რაიმე კონკრეტული უახლოეს მომავალში რაიმე კონკრეტულ ცვლილებებს ხო არ უნდა ველოდეთ? არანაირ ცვლილებებზე არ ქონია საუბარი, მეორე უფრო ეს იყო ძალიან ისეთი სპონტანური და ზერელი შეხვედრა.